iPhone 16 შევიზინო თუ 17-ს დაველოდო? გააჩნია რა პრიორიტეტები გაქვს? თუ საპონტაოდ გჭირდება და ყველას აჩვენო რომ ბოლო iPhone-ი გაქვს, დაელოდე სექტემბერს და იყიდე iPhone 17 Pro Max-ი. თუ გადაწყვეტილი გაქვს ხარისხიანი ვიდეოების დადება, დამონტაჟება და სოცქსელების გამართვა, მაშინ iPhone 15 Pro იქნება იდეალური ვარიანტი, არც 16 და არც 17. 15 Pro. და მე ამ ვიდეოს მაგალითად iPhone 14 Pro Max-ით ვიწერ, რომელიც უკვე მესამე წელი მაქვს, 2023-ში ვიყიდე და 2023 წლამდე მქონდა iPhone 11. არც Pro, არც Pro Max-ი, უბრალოდ iPhone 11, რომელიც იდეალურად უმკლავდებოდა ყველა დავალებას. ამიტომაც პრიორიტეტები, თუ გინდა მაქსიმალურად მაგარი ხარისხი, ძალიან სწრაფი და ძლიერი ტელეფონი და მაქსიმალურად გინდა ბიუჯეტის ეკონომია დაახლოებით 150 ალბათ 200%-ითაც კი, მაშინ iPhone 15 Pro. თუ საპონტაოდ გინდა, დაელოდე სექტემბერს და იყიდე iPhone 17 Pro Max-ი.